პირველი ქულა ევროპის ჩემპიონატზე. ფეხბურთელების თავგანწირული ბრძოლა ქულისთვის და გაუვალი მეკარე სახელად გიორგი მამარდაშვილი. საქართველოს ნაკრების მთავარმა გოლკიპერმა ევროპა კიდევ ერთხელ გააოცა. ჩეხეთთან შეხვედრაში 11 მოგერიება მიითვალა და მატჩის საუკეთესო ფეხბურთელი გახდა. Იმის მიუხედავად, რომ საქართველოს ჩეხეთის მატჩის საწყის წუთებში ჩეხებს უპირატესობა ჰქონდათ, საქართველოს ნაკრებმა შეძლო პირველი ტაიმის მიწურულს ბურთისფლობა დაიბრუნა და საკმაოდ კარგი შეტევებიც განახორციელა. შემტევებმა 11-მეტრიანი დარტყმა გამოიმუშავეს. სტადიონზე თითქოს რამდენიმე წამით ქართველი მაყურებლის სუნთქვა შეწყდა. ჩეხეთის კარში გოლი გიორგი მიქაუტაძემ გაიტანა. ჟორჟმა ამ ჩემპიონატზე მეორე გოლი მიითვალა. მეორე ტაიმი საქართველოს ნაკრებმა დათმო. ჩეხების ინტენსიური პრესინგი და მიმწოლი თამაში მათთვის გოლის მომტანი აღმოჩნდა. ამის მიუხედავად დამატებულ დროში საქართველოს ნაკრების შემტევს, შეცვლაზე შემოსულ საბალობჟანიძეს შანსი ჰქონდა ნაკრები დაეწინაურებინა, თუმცა ბურთი კარს აცდა. ევროპის ჩემპიონატის ჯგუფურ ეტაპზე საქართველო ერთი ქულით ჯერჯერობით მეოთხე ადგილზეა. ვილისანიულს გუშინდელ შეხვედრაში 5-4-1 ტაქტიკით ყავდა მოედანზე ფეხბურთელები განლაგებული. მთავარ შემადგენლობაში ვერ მოხვდა გიორგი ჩაკვეტაძე. მეუთვლი რომ ვილისანიულმა გარისკა ჩაკვეტაძის სათარიღო და სკამზე დასმით და მოედანზე ზურიკო დავითაშვილის გამოყვანით, იმიტომ რომ ამან შეცვალა ჩვენი სათამაშო სქემა. ჩაკვეტაძე არის ორ ცენტრალურ ნახევარმცველთან ერთად მესამე ცენტრალური ნახევარმცველი, რომელიც მაქსიმალურად არის გათავისუფლებული ყველანაირი, რამდენადაც ეს შესაძლებელია, ყველანაირი რაღაცა კონკრეტული შავი სამუშაოსგან. ჩაკვეტაძე არის ეგრეთ წოდებული ჯოკერი ამ ნაკრებში, რომელსაც მწვრთნელი იყენებს ძალიან ბევრ ადგილას. ჩაკვეტაძე არის ძალიან კრეატიული ცენტრალური ნახევარმცველი, რომელსაც შეუძლია კარგად ბურთის ამოტანა, წვავე პასის გაკეთება, რამდენიმე ფეხბურთელის მოტყუება. ზურიკო დავითაშვილი არის გამოკვეთილად უფრო მეტად შემტევი ფეხბურთელი ვიდრე ჩაკვეტაძე. ამიტომ მოედნის ცენტრში პრაქტიკულად ისე გამოვიდა, რომ საქართველოს ნაკრებმა მოისაკლისა კიდევ ერთი მოთამაშე ჩაკვეტაძის სახით, რომელიც გაიცვალა შემტევ ზურიკო დავითაშვილზე. ეს ყველაფერი გათვალისწინებით იმისა, რომ ტრავმა აქვს სამწუხაროდ კიტეიშვილს, ხო? კიდევ უფრო დამასუსტებელი აღმოჩნდა ნახევარდაცვისთვის. ეროვნული ნაკრების მწვრთნელმა ჩეხეთთან მატჩში საერთოდ არ ათამაშა ბუდუ ზივზივაძე. სოციალური ქსელები აჭრელდა პოსტებით: სად არის ბუდუ? რატომ არ ათამაშა ვილისანიულმა ბუდუ ზივზივაძე, არავინ იცის. მას ამაზე არც პრეს კონფერენციაზე უსაუბრია. ალბათ იმიტომ, რომ ამასთან დაკავშირებით საზოგადოებრივმა მაუწყებელმა, რომელიც ერთადერთი იყო, ვისაც კონფერენციაზე დასასწრები აკრედიტაცია ჰქონდა, კითხვა არ დაუსვამს. თუმცა ალბათ ყველა გულშემატკივრის თავში ტრიალებს კითხვა: როგორ დასრულდებოდა მატჩი ბუდუს რომ ეთამაშა? აი ეს ტაქტიკური სქემა, რომელზეც ჩვენ ლაპარაკობთ, ხო, ითვალისწინებს ერთ ცენტრალურ თავდასხმას. და ეს ერთი ცენტრალური თავდასხმელი საქართველოს ნაკრებში არის პირველი თავდასხმელი საქართველოს ნაკრებში არის ჟორჟ მიქაუტაძე. ამაზე დავა, ხო, მე მგონი აბსოლუტურად არ არის მართებული, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ნაკრებმა ორი გოლი გაიტანა და ორივე მიქაუტაძეს ანგარიშზეა, ხო? ჟორჟი არის უკეთეს ფორმაში ვიდრე ბუდუ. იმისთვის რომ ბუდუ იყოს მოედანზე, იმისთვის რომ ბუდუ იყოს მოედანზე, ამ სქემაში შეიძლება გადაწყობა ეგ ერთი, მაგრამ ამ შემთხვევაშიც კი, როდესაც დაუშვათ ამ ტაქტიკური სქემით თამაშობ, მე მიმაჩნია, რომ ბუდუ იმსახურებს გარკვეული რაოდენობის წუთებს, რომ გაატაროს მინდორზე. მე მგონია, რომ ბუდუს შეუძლია გარკვეული სიმწვავის შეტანა
საქართველოს ნაკრების შეტევებისას, იმიტომ რომ ბუდუ თვითონ ასეთი სტილის ფორვარდია, ხო? იგი ყველა ბურთზე იბრძვის ბოლომდე, რასაც ჯორჯიც აკეთებს. ოღონდ ამ შემთხვევაში უკვე მნიშვნელოვანი ხდება ის, რომ თამაშის ბოლოსკენ, ხო, აი მესამე-მესამეში დროისა თამაშის, მედოკის მცველები უკვე ფიზიკურად აღარ არიან ისე კარგად, როგორც დაუშვათ თამაშის დასაწყისში, ხო? მათ დაღლილობა ეტყობათ. ეს დაღლილობა ცოს თუ ეტყობა, ჯორჯსაც ეტყობა, ხო? ამიტომ ჩანაცვლება, ხო, შესაძლებელია, ოღონდ ამისთვის საჭირო არის რაღაცა აი კონკრეტული მომენტის პოვნა, რომ მოდი აი ეხლა შემოვიყვან. ბუდუ როგორ განწყობაზეა? ბუდუ რა თქმა უნდა, შემართებით ყოველთვის ზადარის და დაელოდება ალბათ თავის დროს. ბუდუს დრო ჩეხეთთან მატჩში არ დადგა, არც თურქეთთან მატჩში ჰქონდა სათამაშოდ ბევრი წუთი, თუმცა საქართველოსა და თურქეთის ეროვნული ნაკრებების მატჩი ევროპის ჩემპიონატისთვის ნამდვილად დიდი აღმოჩენა გახდა. ყველა უცხოური თუ ადგილობრივი სპორტული გამოცემის მიხედვით საქართველო-თურქეთის თამაში ჩემპიონატის საუკეთესო სანახაობრივი შეხვედრა აღმოჩნდა. დებიუტანტ საქართველოზე და მის ფეხბურთელებზე საუბრობდა და წერდა ყველა. აქტიური და სანახაობრივი შეხვედრა თურქების გოლით გაიხსნა, თუმცა 31 წუთის მიწურულს გიორგი ქოჩორაშვილის საგოლე გადაცემით ჟორჟმა ანგარიში გაათანადრა. თამაში, რომელშიც საქართველოს ნაკრებმა უამრავი საგოლე მომენტი შექმნა, თურქეთის კარი რამდენჯერმე ძელმა იხსნა. მატჩში გიორგი ქოჩორაშვილთან ერთად გამორჩეული იყო მამარდაც, რომელმაც 58 წუთზე საჯარიმოდან თურქების უძლიერესი დარტყმული ბურთი ჯერ სალიხელით მოიგერია, ხოლო მეორე ტაიმში თურქების თავური დარტყმა ეგრეთ წოდებული მკვდარი ბურთი კარიდან გამოიტანა. ბევრი დაობდა იმაზე, უნდა ჩასულიყო თუ არა ქართველების გოლკიპერი მეტოქის საჯარიმოში ბოლო წუთზე დანიშნულ კუთხურზე. ამაზე პასუხი თავად მამარდაშვილმა გაგცა და აღნიშნა, რომ ეს საქციელი იყო იმის ჩვენება, რომ საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე ქულების მოსაპოვებლადაა ჩასული. ისინი თითეული ქულისთვის იბრძვიან. შევაგრძელებთ ბრძოლას. ძალიან მიხარია, რომ ესეთი სწორი მიმართულებით მიდივართ. მიხარია ესეთი გულშემატკივრებიც რო ყავს, რომლებიც მართლაც ძალიან დიდი ხმაური შექმნეს. მატჩების მოგებამდე ცოტა დაგვაკლდა, თუმცა ჩატარებული შეხვედრებით საქართველოს ნაკრებმა შეძლო და მთელს ევროპაში ფეხბურთის მოყვარულების გულები ნამდვილად მოიგო. თურქებმა მოიგეს მატჩი, თუმცა ქართველებმა მოიგეს ჩვენი გულები. ეროვნული ნაკრების ევროპის ჩემპიონატზე მოხვედრა უმნიშვნელოვანესი მოვლენაა. შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ საქართველოსთვის ეს აღნიშნავს არამხოლოდ მორიგ სპორტულ ეტაპს, არამედ კულტურულ გამოღვიძებას. ეს კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ საქართველოს ადგილი ევროპულ ქვეყნებს შორისაა. თავისუფალ ქვეყანაში დაბადებულმა თავისუფალმა ახალგაზრდებმა შეძლეს და ფეხბურთი ჩვენი ისტორიის ქვაკუთხედად დააბრუნეს. ფეხბურთი სპორტი, რომელიც თითქოს ერის გამოძახილია, მოგზაურობაა, რომელიც მოითხოვს ბრძოლას, განძლეობას. გზა არის, რომელზეც შეიძლება იყოს მარცხი, მაგრამ ასევე ეს გზა სავსეა ტრიუმფებით. სტადიონები თითქოს საერთო მემკვიდრეობის არენაა, სადაც მატჩის დროს ბურთის ყოველ დარტყმაზე თაობების იმედები და ოცნებები ერთმანეთს ერწყმის.
სამყაროში, რომელიც ასეთი განსხვავებულია, ფეხბურთი გვევლინება როგორც გამაერთიანებელი სიმბოლო. ამას მით უმეტეს ახლა განსაკუთრებულად ვხედავთ ჩვენს ქვეყანაში. საქართველოს ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატზე გასვლით და არა მხოლოდ შეძლოდა ყველა ერთ ენაზე აგულაპარაკა. ეკონომიკური თუ სოციალური პრობლემების მიუხედავად, ყველა სურვილი გაუჩინა წასულიყო იქ, სადაც ჩვენი ნაკრები ჩვენი ქვეყნის სახელით თამაშობს და ჩვენი ქვეყნის ისტორიული ადგილის ჩვენებას კიდევ ერთხელ ცდილობს. ჩვენი გუნდისთვის ციფრებით გამოსახული სტატისტიკა მნიშვნელოვანია, მაგრამ ჯგუფური ეტაპის ვერ გადალახვის შემთხვევაშიც კი ყველას მაინც ერთი გრძნობა გვეუფლება. ჩვენ უკვე გავიმარჯვეთ, რადგან საქართველოს დროშა ამაყად ფრიალებს ევროპის შუაგულში, გრანდიოზულ სტადიონებზე. ევროპის თასზე გასვლით ჩვენმა თავად ახალგაზრდა ფეხბურთელებმა კიდევ ერთხელ შეძლეს და გახდნენ ინსპირაცია მომავალი თაობისთვის. ბავშვებისთვის ეს მოვლენა მორიგ ტურნირზე ასპარეზობაზე მეტია. ეს არის შთაგონება, რომელიც აძლიერებს მათ ოცნებებს, ქმნის ახალ შესაძლებლობებსა და მოტივაციას, რომ ერთ დღეს ისინი შეიძლება იყვნენ ეკრანიდან ნანახი კუმირების ადგილას. ეს მომენტები სცილდება სპორტს და იქცევა კულტურად, რომელიც აყალიბებს თაობის მისწრაფებებს და კიდევ ერთხელ ადასტურებს რწმენას, რომ ყველაფერი შესაძლებელია. სტატისტიკებისა და ტაქტიკის მიღმა ეს მოვლენა თითქოს ემოციურ გობელენს ქმნის, რომელიც აკავშირებს ერის წარსულს, აწმყოსა და მომავალს. ის აღძრავს ემოციებს, რომელიც აღემატება თამაშის 90 წუთს. აღძრავს სიხარულს, გულისტკივილს და კიდევ ერთხელ გვიდასტურებს მოთამაშეებისა და გულშემატკივრების ქვეყნისადმი ურყევერტგულებას. ბოლო წუთების გამარჯვების აღფრთოვანებიდან დაწყებული დამარცხების სასოწარკვეთამდე ეს ემოციები ასახავს ეროვნულ წინსვლას, აძლიერებს კავშირებს, რომელიც გაუძლებს ნებისმიერი დროის გამოცდას. იყო თუ არა სანიოლის ტაქტიკა გამართლებული, ვის, რა პოზიციაზე და როგორ უნდა ეთამაშა? ეს ყველაფერი დღეს მოსაზრებაა, შედეგი შედეგია და ფაქტი ერთია. საქართველოს ნაკრები ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის ისტორიაში პირველად ევროპის ჩემპიონატზე გავიდა და საქართველოს ჯერ კიდევ აქვს შანსი ითამაშოს პლეიოფში. ფეხბურთელებისა და გულშემატკივრების შემართება, რომელიც ცალსახად ემთხვევა ერთმანეთს, არც ერთი წამით არ გულისხმობს დანებებას. ბიჭები ბოლომდე აპირებენ თამაშით სიამოვნება მიიღონ, ყველა ქულისთვის იბრძოლებენ. და მათთან ერთად მე-12 მოთამაშეთ ვიბრძოლებთ ჩვენც, ქომაგებიც, ყველა ის ადამიანი, რომელიც სულ შეკრული ყოველ ჯერზე სტადიონიდან, სახლიდან, ქუჩიდან, სამსახურიდან თუ სხვა ადგილიდან ვუყურებთ ჩვენი ნაკრების თამაშებს და გულით გვჯერა იმის, რომ ვინც არ უნდა იყოს შემდეგი მეტოქე, საქართველო აუცილებლად გაიმარჯვებს.